შენად რა გინდა ე? თან რომ გაუხარო. დამიწყნარდი ერთ წუთს შენ, დამიწყნარდი. აკაკი, ხო? ნაღდად ეს იყო ბიჭო. მოიცა. იცნობ? ვიცნობ. მიდი ერთი შენ დაგტოვე მიდი. ბატონ? დათო. დაგტოვოთ კი არა, ეს თუ არ გამხო რიტო? ბიჭო, მომეცი აქა. მომეცი მეთქი აქა. ხო. ვინ მოგცა შენ ეს? ვინ მოგცა მეთქი ეს? მერე გეტყვი რა. კაი, მიდი. ჩემი არ არის. მიდი აქედან. დედა ჩემს არ უთხრა რა გიხვეწ. მიდი მეთქი. დედა ჩემს არ უთხრა რა გიხვეწები. გამაგიჟებს ეს ბავშვი. ვატო? აი ეს ჩემი დიშვილი. შენ მოიბარე ბიჭო? ეს შენი დიშვილია? ჩემი დიშვილია, ხო? არ ვიცოდი. ესე იგი, კაცს არ იცნობ, არ იცი ვინ არის, რას წარმოადგენს. მიდიხარ და იპარავ. თუ გინდა აი ზევსის ბიძაშვილი იყოს, რა მნიშვნელობა აქვს? მთავარია შენ გადაწყვიტე რომ მოიპარო და მიდიხარ და იპარავ. ბიჭო, რამ გაგაგიჟა ეს ტაქსისტი კაცი, ა? შეიძლება რამოდენიმე საათით შევხდით, მაგრამ მგონია რომ ერთმანეთი გავიცანით, ძმა. მე დღემდე მადლიერი ვარ. ბიჭო, რა დალია ასეთი, აი ენას რო ვერ ატრიალებ, ა? მოკლედ, მაგრა გამიწყდა რა, ეს რო გადავიკვეთით რა. და არა, ეს ვაფშე ასე არ ვიყავი, ვინ იყო, თო, მაგარი გეუგებრობაა, თო. ეს საქმე ჩემ ცოლს ეხებოდა. მე ნერვებს ავყევი რა. გასაგებია. გასაგებია ძმაო, მაგრამ ასე არ ხდება. ისე მომავალში თუ გადაწყვეტ რომ ასეთი საქმეებით დაკავდე და თუ კი თვლი რომ ადამიანის გატაცება შენი მოწოდება, ბიჭო, ჯერ გაიგე ვინ არის, რას წარმოადგენს, ვისი ძმაკაცია, ვისი ახლობელი. რა იყო ნახავთ ეხლა, ნაგავი იყო თუ რა იყო, ბევრი იძახის რომ ძალიან მაგარი სერია იყო, ბევრი იძახის რომ ნაგავი იყო და ვნახავ და ჩემით გადაწყვეთ, ოკეი? ძალიან მაინტერესებს, აი პროსტა რა მოხდება მართლა უკვე, აი. მისი ნათესავები რას წარმოადგენენ? და მერე გადადგე ასეთი ნაბიჯი, შეტერორისტო შენ. შეტერორისტო. გაგონილა კაცო, ასე გაუაზრებლად მიდიხარ და იპარავ ხალხს. ეს ტაქსისტი კაცი არ აგცხვენია ბატო? ცოლს ეხებოდა თქო რა. ვერ ხვდები რომ მაგრად გაგიმართლა ეხლა? ეს კაცი ისე რომ მოსულიყო მე ბოდიშის მოხდას ვაპირებდი, მაგრამ აი ეს რა საჭირო იყო ეს? მოიცა, რა გაგიკვირდა? ანალოგიურად იმოქმედა იმანაც. ხო, რა ცუდად გამომივიდა, რა მაგრა ცუდად გამომივიდა. ცოლს ეხებოდა მეთქი რა. კაი. ჰა, მოიწმინდე და გამომყევი ჰაერზე. არა, კაცო, პროსტა მე იმიტომ ვიძახ, რატო ეგრე აგრესიულად რატო აღიქვავთ ბიჭო ყოველთვის ჩემ ნათქვამს. ვიღაცეები იძახიან რომ ძალიან მაგარი სერია არისო, ვიღაცეები იძახიან რომ ძალიან ცუდი სერიაო შენც დაწერე რომ ძალიან ცუდიაო და ვნახავ ჩემით გადავწყვიტავ. ანუ არ მინდა რომ ან იმათ აზრს ავყვე ვინც იძახის რომ ძალიან კარგი სერიაო, არ მინდა იმათ აზრს ავყვე ვინც იძახის რომ ცუდი სერიაო, ანუ პროსტა ჩემით მაინტერესებს თუ ჩემით ვნახო და გადავწყვიტე, ჯასტ მაგას ვიძახი. იმას კი არ გევნები რომ ისა რა ქვია, შენ ცდილობ რომ რამე გადამაწყვეტინო ან სხვა ცდილობს რომ რაღაცა გადამიწყვეტ, აი ეგ არ მიგულისხმია. Chill bro, <laughs> chill. No spoilers please, უკვე მასპოილერებთ. ჩვენი შეხვედრის შემდეგ ბევრჯერ გამხსენები ხარ და ყოველთვის სიხარულით და იმედით მავსებ და იმის გაანალიზება, რომ კიდევ არსებობენ შენისთანა წესიერი და კეთილსინდისიერი ხალხი. ამ რთულ და დაუნდობელ და დედააფეთქებულ სამყაროში. აი ესეთი წარმოდგენა მქონდა შენზე. მაგრამ ვის დავეკარგე თურმე სადა ვბანაობ, გიჟი არ ვიყო. ჩამოყალიბებული ბანდიტი ყოფილხარ, შენ ხულიგანო შენ. ბავშვი როგორ ყავს? ბავშვი კარგად. მეც კარგად. შენი წყალობით. რას ამბობ მე რა. შენ როგორ ხარ? ცოლ-შვილი როგორ ყავს? ისევ არ მოჩვენებს ბავშვს. და ვა. ვერ და ვერ დავლაგდი, არეული ვარ მაგარი, მაგარი. ამერიკაში ვფიქრობ დაბრუნებას. როგორ შეგიცვლია პლასტინკა? რა ვიცი აბა, ცოლ-შვილიო, წყნარი ცხოვრებაო. მე რა შემიცვლია რა? ესე დალაგდა რა. როდის მიდიხარ? ხვალ. შენ ვინა ხარ ბოლო-ბოლო არ მეტყვი? განაბი ხარ თუ ვინა ხარ? მე ვარ დათო. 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 ნუ დღევანდელისთვის ბოდიშს ვიხდი რა. და გადაეცი რა იმას დეიდაშვილი. თუ დიშვილია ხო? დიშვილია, ოხ მე მაგის გამიმწარა მაგ ბავშვმა ცხოვრება. როგორ იზის? და ეს მართლა გეია? გეია, გეი. აუ. დაუძახებ და ხელი ჩამოვართვე. თუ გინდა ხელს ნუ ჩამოვართვე, ისე სიტყვიერად შევურიქ. ბაზარი არა. ბაზარი. აუ, ბატო რა მაგარი კაცია. აკაკი. მოდი აქ. აბა. შერიგება. შერიგება, შერიგება. მე ყველაზე მეტად მაინტერესებს, აი მართალია, რომ რა ვოთხი, პროსტა რა ვოთხი რა შუაში იყო მთელი სერიალი, რომ რა ვოთხი მესმის და ვიღაცა რა ვოთხს რო რა ვოთხზე რო რეყავს, აი რა მოხდება მაგ რა ვოთხზე როგორ მაინტერესებს. მელოდები ძალიან დიდ პლოტ ტვისტს უკვე. მიდი. ჰა. ბებო, ჩემი დანა სად არის? რა დანა ბებო, რის დანა? მე რა ვიცი, შენი დანა ბებო, რა ვიცი? რა დანა ბიჭო, შენში ხო არა? მალე ავტომატი წამოიღე შენ ჩემისა. რა, ტვინს გაბურღავენ? გაგიკეთებენ ტრაქში მაგ დანას და დაგვიჭერენ სულ ყველას. მე რა ვიცოდი ბიჭო, თვითმფრინავში თუ არ შეიძლებოდა დანა, სად ვარ ნამყოფი, ბიჭო, შეუმადურო შენა. თურქეთში არ მყავდი ბიჭო წაყვან. თან მთელი ეს საუბარი და ყველაფერი ძალიან კარგადაა კადრი აგებული. აი ეს საუბარი და ეგ ყველაფერი არის სპეციალურად ხატების ფონზე. მიხვდებოდით ალბათ რატომაც რა. პირჯვარსაც გადაიწერენ ბოლოს ამ საუბრის მერე კიდე. რა თურქეთში ყავდი ბიჭო? ო, აბა სად ყავდი შენ ჩემო? ეგ ბიჭო იყო ის რა 4 წლის ვიყავი. თან მანქანით და თან ოპერაცია გამიკეთეთ ბიჭო. თუ შენ რა უმადურე კაცი ხარ ჩემო. ღმერთო, შენი სახელის ჭირვე. ოღონდაც ესენი ჩააღწევდნენ ცოცხალი იქამდე და ზუსტად. არაფერს არ აქვთ ხო უფალო. შენი სახელის ჭირიმე უფალო. შენ შემოგევლა. აი დედა. და ეხა შემოტრიალდება და შეაგინებს ამათ ორივეს. რა ხო გითხარი დედას ბოდიში. რო გიცნობ ბებო, იმიტომ ვნერვიულობ თორე სხვაზე კი არაფერზე ვნერვიულობ. შენი სახელის ჭირიმე უფალო შენ შემოგველა. დედა, ჩავალთ, გავმოძრავდებით პატარას. ხო იცი რა ნაცნობობა მყავს აზები დაგვხვდებიან. ვინ დაგხვდება შვილო იქ ამერიკაში ვის იცნობ შენ ვინ უნდა დაგხვდეს დედა ვინ? ვინა და ქუჩა დამხვდება არ იცი შენ ვინ დამხვდება? სპარტაკა დაგხვდება, დედა სპარტაკა დამხვდება უფალო შენი ჭირიმე დაიფარე ესენი სპარტაკა რომ დაგხვდება მაგაზე უფრო კაი რას დაგვტირი ქალო თავზე რა გჭირს დამშვიდდი რა. დედა სად მიდიან ეს უვიცები ასე უპატრონოდ სად მიდიან ეს? ბებო თბილები ხომ ჩაალაქე? კი ბებო. დედა, როგორ ჩახვალ მაშინვე დამირეკეთ თუ არა, ხო იცით როგორ ვინერვიულებ, ხო იცით? დაგირეკავ, ეგრე ვიზავ, არ ინერვიულებ. აი, ნუ ტირი ხარ ჩემო სიტყვი. ჩავალ და უცებ ვერც გაიგებ, ქალო. მოჩნდი დედი. როგორ არ იგი ყველაზე ღადაობა ის არის, რომ ყოველ ორ სიტყვაში ხო იგინებიან სულ და ანუ აი ამ სცენაში ძალიან კარგად აგებული ეს სცენა, რომ აი აქ იმენა რო არ იგინებიან და ძალიან კარგად, ან ბებოც რო ეგრე ლაპარაკობს, ეს გამიკვირდა, იმიტომ რომ ყოველ სიტყვაში იგინებოდა ბებოც. აბა ეხლა ჭკვიანად იყავენ. დამხვდი ეხლა და გამოგიგზავნი იქიდან მწვანე დოლარებს, ბებო. კანფეტებს, კანფეტებს. და ბებოს რომ მარტო ტოვებენ, მაგაზე რატო არავინ არ ფიქრობს და არ იძახის, ანუ რავი. შენ გენაცვალე, წავედით ეხლა, წავედით და რუსლან. ხო. როგორ მინდა იცი რა შემჭირს? აბა როგორ? ბიჭო, აი ამერიკაში რო ჩავალ, აი ყველა წიწილი მე მიყურებდეს და რას ფიქრობდეს, იცი? ვა, არა თესლურად და კვარცხლილობაო. კაი რა. ხა უნდა მიდიოდი ამერიკაში, ბიჭო, მთელი ქალაქი შენ გისმენს, ყველა შენ გისმენს. მაინცაც ძმაო, ორ ლარს ვერ შოვლობ, მაინცა რა. რა ორ ლარს ვერ შოვლობ, ბიჭო, ბიჭები ხომ მოიხოდნენ. კაბუ, ძვალი, ზაზა. რავი რა. მართლა დუდა მოვა ეხა ჩემთან. დუდა ქსელი და კი. შენთან საიდან? ჩემთან იჭრის თმას, ბიჭო. გამაცადი ბიჭო. გაგაცნობ, უეჭველი. საღოლ. ბიჭო, რავი რა, მე მაქვს ჩემი იდეა. ეხა ნახე, რო ჩავალ, იმენა ერთ წელში თუ ნახე თუ არ დავაჩოქო ყველა ამერიკელი რეპერი, შენ ბიჭო მე ვინ გგონი ვარ? ენა იცი? ვისწავლი დედას მავარკვნავ კაცო. რა უნდა? ბიჭო, მგონია რომ აქ დარჩე რა. ეგრე აჯობებს და მოიხოდებდი როგორც ისინი მოიხოდნენ რა. შემეშვი ჩემი ძმა, მიდი რა მალე ქენი რა. სად დავრჩე თუ ჩემი ძმა? გაუმარჯოს რუსლანი. ე, დუდა. ე, დუდა. ჩემი ძმა. როგორ ხარ ძმა? დუდა გაუმარჯოს ძმაო. ბოდიში ძმა, ბოდიში. დუდა. ვა. დუდა, გაიცანი ეს ზუკაა. ზუკა, ხო. დუდა. არ მჭირდება შენი სახელის შეხსენება, ძმაო, გიცნობ მთელი ცხოვრება და მე ვარ დუდა ვინ არის? ვასები მაგრად, შენ, ზაზაც, ციბოც, ქრისტიც, რავი, მთელი ქსელი, ძმაო, იმენა დიდი პატივისცემა, ხო. მადლობა ძმაო, გაიხარე. მეც ვბაზრობ, ის რეპერი თუ გაგიგია შავი და შე ჩემი. აა, ბაზარი არა, ეხა გამახსენდა, ტო. კი, მომისმენია შენი ტრეკი. მერე გაგისწორდა? კი, ტო, გამისწორდა. აუ, აი რამდენს ნიშნავს არ იცი ძმაო, ეხა შენგან გეუბნები, იმენა უდიდესი პატივისცემა, ტო. მადლობა. რას ჩალიჩობ, სიახლეები სადაა? ბიჭო, სერიალს ვიღებთ რა, ზაზაა რეჟისორი და მეც იქ ვარ რა. რა სერიალს ტო? არ გიყურებია? არა. მართლა არ გინახავს? არ, რა ქვია? უსაშველოები. აა, ეგ ის არა დაყლებულ ძმაკაცებზე რო ამერიკაში რომ მიდიან, ვის ენდობიან ხო არ ღადავ, ვიცი ტო. აი ხა ეგეთი საძმაკაცო რომ მყავდეს, ჯერ მაგათ ავაფეთქებდი და მერე იმენა თავს ამიფეთქებდი, ხო არ ღადავ. ვის ენდობიან? ბიჭებო, ორი არა, ჯიგრები ორი წამით დაგტოვეთ რა. ბაზარი არა. არა, კაცო, ჯიგრები არიან, მევასებიან, მაგრამ ვის ენდობიან ხო არ ღადავ ტო. არა, კაი სერია. ეხა მე ნაწყვეტები მაქვს ნანახი და მერე ჩაუჯდები მთლიანად. დაუჯექი უეჭველი, ტო გაგისწორდება. გაიხარე ძმაო. აუ ეს უეჭველი ზაზას დაწერილია, ანუ ამ სცენის სცენარი. აი უეჭველი. საკონტაქტოები რო გავცვალოთ, ვიძმაკაცოთ ძმაო. ბაზარი არა. მოსულა. WhatsApp-ი გაქვს? არა, Viber-ი. ბაზარი არა, ნომერი გამოუშვი. აუ მაგრა გამისწორდა ძმაო, შენი ნახვა ნაღდები. ვახუნა, მიდი რა, დაგაზე იქ სადაც გითხარი რა. აა ეს გამოფხიზლდა? დადო მადლობა რა გუშინდელისთვის. შემიფარე იმენა. კაი ბიჭო, კაი, ნუ დამღალე ამ მადლობები. ეს რა ოჯახი კოლია შემოვევლე მაგათ. მაგათ ვენაცვალე. ისე შენ მე დამიჯერე, რასაც გეუბნები და შენც წინ იქნები. გაიგე? ხო, მაგრამ რა ვქნა სულ ის მახსენდება რა ხო ასე ხარ, ესე გურამი. კაი ბიჭო, კაი, გაანებე ამ გურამია თუ ვიღაცაა თავი. გავიგე რომ გაბრაზებული ხარ, მაგრამ იმ გოგოს გადასახედიდანაც შეხედე რა. ადამიანი გელოდა, გელოდა, გელოდა და ბოლოს დაგშორდა. იმედი რომ გადაეწურა, დაგშორდა და ვიღაცას მიწერა რაღაც ამერიკაში სადღაც. კანადაში. ხო აი კანადაში თუ მიწერა დაშორდი. რა მნიშვნელობა აქვს ბიჭო კანადაში თუ ამერიკაში? მთავარია რომ ერთმანეთთან ფიზიკური შეხებაც კი ბიჭო მომისმინე? მაგათ რომ რაღაცა ქონოდათ ერთმანეთში, მე ამ თემაზე საერთოდ არც დაგელაპარაკებოდი ძმაო. მოკლედ დაანებე რა ამ გურამა თუ ვიღაცაა თავი რა. რავი რა. დამიჯერე, რატო ეხლა რასაც აკეთებ, ძალიან სწორად იქცევი რა. უნდა მიხვიდე და დაემშვიდობო. ამით შენ თავს ცემ პირველ რიგში პატივს. ხო, უნდა მიხვიდე და დაემშვიდობო. აბა, არ უნდა დაემშვიდობო, არ უნდა გააგებინო რომ მიდიხარ კაცო. არა, ელენეს გამო არ ვაკეთებ ამას, ბავშვის გამო ვაკეთებ. ბავშვის გამოც და ელენეს გამოც. ორივეს გამო. აქ უნდა შეუხვიოთ ხო სადღაც? ბახუნა? კი, აი მარცხნივ. აჰა. მადლობა რა ყველაფრისთვის დათო რა. კიდევ აი ბიჭო, კაი, უნდა მღალე ამ მადლობით რა. მიდი გადადი და მოაგვარე ეგ ამბავი ახლა. დაელაპარაკე და მე დაგელოდები, არ მეჩქარება არსად. მიდი. ო, რო ჩამოვალ. აეროპორტში დამაგდე რა. მამიკო, როგორ მომენატრე? მა, როგორ მიყვარხარ, ჩემო პატარა. გამარჯობა. სხვა ბავშვი არ იყო წინა სერიებში თუ მეჩვენება just saying პირველ სეზონში მე მგონი ვაფშე სხვა ბავშვი იყო. გამარჯობა. მადლობა რომ დამშვიდობების საშუალება. თითქოს უფრო უფროსი იყო, I don't know. მომიცი. არაფერს. მა, წამო ეზოში გავისეირნოთ. მა, ჩემო სიცოცხლე, როგორ ხარ? არა, იქ ადრე უფრო წინა სეზონში უფრო უფროსი იყო ვიდრე აქ. ანუ ერთხელ ხო აჩვენეს იქ რაღაცა სროლის დროს და მანდ ვაფშე სხვა იყო, არ ვიცი. ხო, წინა უფრო დიდი იყო, yeah, just მეხსიერებიდან გამახსენდა თორე არსებითი მნიშვნელობა არა აქვს მაგას კაცს. ჩვენ დროს აი ეგეთი ამბები ხდებოდა ხოლმე სკოლაში, მა. იცი რეებს ვაკეთებდით რა, და კლასელები შევიკრიბებოდით და ერთ-ერთ კლასელს ჩანთაში ჩაუდევდით პარკეტს მაგალითად. ერთხელ ვასლიმ ჭამე გადავაგდე სასწავლო ნაწილს მოხვდა თავში და გამაგდეს სკოლიდან მამა. რეებს ასწავლი ბავშვს. აბა როგორ მოგწონს, როგორი ეზოა, მა? ითამაშებ ხოლმე? ძალიან მაგარია. სად ვართ? მაგას ცოტა ხანში გაიგებ, სიურპრიზია. სტუმრად მივდივართ? არა, მოითმინე რა ცოტა, მა და გეტყვი. ჩემო სიცოცხლე. ელენეს რო საერთოდ არ ესაუბრება, ძალიან მევასება. აი, this is how you should handle that situation literally. ანუ ელენე ვაფშე, რავი ძმა, აი ელენეს საერთოდ არ უნდა ელაპარაკებოდეს კი არა და წეღან რაც ვილაპარაკე ამდენი ხანი სანამ რეაქციას დავიწყებდით. ანუ this is how you handle this situation რა. მა წამო. მოიცა მა. მოდი ეს გაიკეთე. რატომ? ხო გითხარი, სიურპრიზია მეთქი, შემოტრიალდი. ბავშვს არ მოეწონება ხო? ისევ არ მომატულო ხო არ ჩანს? არა. რამე? კაი, წავედით ნუ. მე გამომყევი, ჩემო სიცოცხლე. წავედით. წავედით. აჰა. ფრთხილად. არ წამო. ო, რა ბინაა, ხო არ გადავ. მეც მინდა. რა? აბა როგორია, მოგწონს? რაზე მეკითხები? სახლზე, მა, დაათვალიერე. ძალიან მაგარია. ხო და ეს არის შენი ახალი სახლი. მართლა? მართლა. აი, ეს გასაღები დღეიდან შენია. მადლობა, მა. ელენე რო ელოდება ეხა რაღაცას უეჭველი ჩემი აზრით ეხა ელენე ვატოსგან ელოდება რომ რაღაცა უთხრას და რაღაცა ვატო არაფერს არ ეტყვის და ეხა დაუწყებს და მე აი მე ეგრე მგონია რატომღაც. ან შეიძლება არ ეტყვის ვაფშე არაფერს, მაგრამ ეგ მომენტი არის რომ მე რა პონტში არ მიკეთებ. ღირსიც არაა იდეაში რა, რატომ უნდა გაუკეთოს? აი, ძლივს მიჭირავს ჯოინტი, ბიჭო, აი შენ გამო, ბიჭო, ისე დავიწვი, აი ამას კარგად უყურე. კარგად უყურე, შენ გამო რა დამემართა, ტო? ვაფშე არ უნდა ჩაგვექნე რა. ნორმალური ხარ შემომხედე, შეჩემო, ვერ დავდივარ, ვერ ვლაპარაკობ. რა თითი, ტო? თავს ნუ მაცოდებ, ბიჭო. მალე ჩამოვა? აა, რო დაიწვა, უი, ხო, აღარ მახსოვს. კი, ხო იცი რო გვეჩქარება, ტო. ანუ ვაფშე შენ ადი და უცებ მოყომარდი, ტო. მამენტ, ვინ შეგიშვებს? მოკლე ეს ისინი შენ რა გითხარი რა. ჩამოვა ბიჭო და შენ ეგრევე გადი რა რო ჩამოვა. მაგარი გაღიზიანებულია ისედაც ტო. მე რა შუაში ვარ, მე რა დავაშავე ბიჭო, მე რატო ამიკვია ტა ამ გოგომ ტო? ბიჭო რა და იცის რა რომ ის გოგო შენ კაროჩე რო ჩამოვა გააჯბიდებს მახსნევინებ ვერ ვლაპარაკობ ვერ ხედავ ტო. მე რო გიხედი ხელი, თავი არ გამალახინო, მაგრამ მტკივა ბიჭო. მოწევ? არა, რას მოვწევ, ბავშვები ჩამოყავს. სანამ ჩამოვლენ, შენ ჩემ ერთი ნაკვასი დაარტყი, იცი რა ტისკია, სერიოზულად. ხო? ხო. მაშინ შენ მომაწევ. ოღონდ აი იქ არ შემი. აი! აი იქ არ შემიხო, მელაქენი შეჩემ. რა გემოაქვს? აა. აბა რა, ხო. ჩემი უსაყვარლესები ვინ არიან? ვინ არიან ჩემი პატარა? ჩამოვიდნენ მამას პრინცესები. ჩემი ძმისშვილები. პატარა სადაა, ტო? პატარას ზინავს და შენ გამო არ გავაღმწე. მოდი, ჩემ ყველაზე ლამაზი რძალი ვინ არის? მოდი ჩაგეხუტო გოგო, როგორ ხარ ტო? როგორ ხარ? კარგად. როგორ ხარ გოგო? როგორ ხარ ესადე? შენ გრიმიორზე კარგად ზუკა. ვიზე? მოიცა ერთ წამი ტელეფონი მირეკავს საქმე მაქვს. გადი. და ვინ პოლიციელი, ე? ვინ პოლიციელი ძმა? Windows-ა რო დაკითხა იმაზე იძახის? დარწმუნებული ხართ? კარგი. ისა რა გადი, არ დამასპოილეროთ ჩემი კა. გოგო ძალიან დავიკარგეთ, ტო მერე კარგად ვნახავ, ტო დავილაპარაკებ. გადი. რა იყო, სახლშიც აღარ მიშვებ, ტო. მიდი დაიმშვიდობე დროზე და ავედით ჩვენ. რა იყო, სახლშიც აღარ მიშვებ, ტო. აბა გოგოებო, ეხლა მამიკო უნდა წავიდეს თქვენთვის და დედიკოსთვის ძალიან მაგარი საჩუქრები იყიდოს და ჩამოვიდეს, ხო მა? მა მალე ჩამახვალ? ძალიან მალე ჩამოვალ, მამი. და რამეს ჩამოგვიტან? ყველაზე მაგარ საჩუქრებს ჩამოგიტან, მამიკო. მა ფაზლებს მიყიდი? ფაზლებს? დედას არ მოუტყნავ, აბა რას ვიდო? წესიერად შეუზრდ შენ. მა მალე ჩამოდი რა. ვაიმე მამას პრინცესა, მოდი გაკოცა. ძალიან მალე ჩამოვალ, მა. თქვენ მანამდე დედიკოს დაუჯერეთ და მოუფრთხილდით, ხო? მოდი ჩაეხუტეთ მამიკოს, მოდი. ვაიმე, ვაიმე. შენ გოგო, მოდი კაკოცო. ვაიმე. ვა. მიდი დედიკო, აირბინეთ სახლში და ამოვალ, ხო? მიდი. მიდი. შენ არა ხვიდე რა, ერთი წუთით ვილაპარაკოთ რა. არაფერი არ მაქვს მე შენთან სალაპარაკო. კაი, რა გჭირს, ხო? მე კი არა, შენ რა გჭირს შენ საცოდალო შენ. აუ, ვიცი რომ მაგრად ჩავიკუკე შენთან, შენ თავს ჩავიკუკე. აი მართლა არ ვიცი რა როგორ გამოვისყიდო ეს აქციები. მაგას ვეღარ გამოვისყიდი. აი გოგო ვიღაც მაგას ვეღარ გამოვისყიდი. ნაშა იყო რა. ხმა ეხა მაგაზე საერთოდ ნუ გამელაპარაკე. კი არ გელაპარაკები, გიხსნი კესანე. ხო და გლდანის ციხეში და უბანში აუხსენე ვიღაცებს რაღაცები მე თავი დამანებე და წადი სადაც მიდიხარ. შენ გამომივდივარ, კესანე. ხო, აი სულ ჩემზე ფიქრობ შენ. აბა ვიზე ვფიქრობ, ტო? მაგრად გეტყობა რომ მე მithვალისწინებ ყველაფერში. აი რა გოგო, აი სამი თვე ჩავალ და ჩამოვალ უცებ რა. მე უკვე მაგრად მკიდია რა შენაცი რას იზავ და როგორ იზავ. აუ, ამ ხელა გზაზე ეხა ესეთი ჯაქიმული არ გამიშვა რა რამე გაიმითხარი ტო. მითხარი კი არა, ერთი მაკოცი როგორ. შენმა ნაშებმა გითხრან კაი რაღაცები და გაკოცონ იმათმა. ისა ჩემთვის ხო იცი? ა მალე გამოაჯვი ეხა ბიჭო, გველოდებიან მეთქი, ხო გითხარი ტო? კესა, იზვინი რა, მაგრა გვეჩქარება. გოგო არ ინერვიულო, იმენა ლიჩნად მე მივხედავ, გოგო მაგას. წადი რა, წადი გაყევი რა, იმის ბლუყუნის მოსმენის ნერვები არ აქვს რა. აბას მოგამ კესა. ნუს კაი რაღაცას ვეუბნებოდი შენ. შენი კი არა, ჩემი კარგი მოტყა თქვენთან ძმაკაცო. აუ, რა მაგარი თამაშებია ბიჭო დღეს. არ გავმაზოთ? რა დროს თამაშებია შენ ჩემა დღეს ვგაზავ. ლუდის რეკლამა. მერე რა? ხო იმე ფისო. ფისოები ამ სერიალში არის პეიდ აქტორები იმენა, აი წვეთში ფისოები მაგრამ ისწორდებიან. კი არა. ნახე რა როჟა. რა დროზეა? აუ რა როჟა შეხედე. მომაფხიზლე და დაურეკავ ხო? ლადო არ გავმაზოთ? გავმაზოთ, არა გაქვს ჩარიცხული? არა. ვა, გარიკა გაიჩიტა. ზდაროვა გარიკ. ზდაროვა, ვა, გარიკას იცოცხლე. ბიჭო, რაღაც რო გთხოვო გარიკ რა. 5 ლარი კრისტალზე ჩამირიცხე, ჩემი ძმა თუ ხარ. თუ მაღაზიისკენ ხო მიდიხარ? აი. აი ხარ. ამას რო თხოვს საცოდაო კაი რა. გარიკ სამი შვიდიანი უნდა დაგიწეროს, ზაკა სამი შვიდიანი რა ხო გახსოვს? აი, კაროჩე რვა კუში უეჭველი მიცი ძმა. რამდენ ხანში იწყება ბიჭო თამაში? მალე. როდის მივა ბიჭო? გარიკ ცოტა შუსტრად, ჩემი ძმა. ცოტა შუსტრად. ეს ვიღა? რომელი ხარ? გამარჯობა, გაზიდან ვარ. ეს არის ეხა გაზი. გაზის მრიცხველი უნდა შევამოწმო. ორი-სამი დღის წინ იყვნენ უკვე და. კი ბატონო, უბრალოდ გაჟონვა იყო და ყველა ბინას ვამოწმებთ. აუ, ჩემო საყვარელო, ეხა დაგინახე, ერთი წამი გაგიღო. ოპა. ოპა. ეგდე ბიჭო, ბიჭო, გადექიდე. რა ხდება ბიჭო, რა მოგი? ხელი გამიშლი ბიჭო, ვინ არ? ვინ ხარ? ხელი გამიშლი ჩემი. ბიჭო, ბიჭო, იცი ვინა ვარ ბიჭო. ხელი განახე ბიჭო. ჩაგდო ეს აქ. ცემილი გამოვიდა და მანქანაში ჯდება. ოპა. და სადაც გაჩერდებიან დახმარებას გამოგიგზავნით. მაგრამ ძალიან ძალიან ცუდად ნათამაშები, ძებნილი რაღაც ძალიან ის იყო რა ქვია. ცუდად ნათამაშები იყო, მაგრამ ოკეი. Anyway. რა გიჭირს? რა მოგივიდა? გავატაროთ. უფ. გასაგებია. წავედით. რა ხუთვაა ბიჭო ეს რა არის? აბა ბიჭო. აუ ეს ის პოლიციელია, აბა. უკაცრავად ქალბატონო. ზაკა კერვალიშვილს ხომ არ იცნობთ? რა ზაკა? ზაკას დედაც მოტყან. ვინ არის ზაკა? ეხა ეს დასაჭერი არა. აბა რა არის? რა ხდება ძმა? რა ხდება ძმა? ოპ, შკოდამ ჩამოუწია. არ მოდი ბიჭო. დროზე რა. ვინ ხარ ბიჭო რა მაგას აგიხსნით. იქ გააჩერე მანქანა რა. ვინა ხარ? მიდი ბიჭო და აგიხსნი, ეხავე ვინ ვარ. დამშვიდი ეხა, დამშვიდი ძმაო. შედი ტო. აუ ეს იმის გარაჟში შეყავს თან. ვაიმე, ყველას დაიჭერენ ხო ეხა? მიდი, მიდი, ნახე რა ხდება რა, მერიკე. აუ ეს პოლიციელი ძალიან თესლი კაცია რა. გაუმარჯოს. აი ძალიან ცინიკური დამოკიდებულება რო ყველაფრის მიმართ. აი ეგეთი ტიპია. Yes. გაუმარჯოს. რა ხდება აქ? ძებნილს გამოვყევით, ოპერაციას ვატარებთ, ხელი არ შემიშალოთ, საქმეზე ვართ. არც მე ვარ იხვის ჭუქების მოსატყანა ვარ მოსული, მე საქმეზე ვარ ძმა. უკაცრავად? უკაცრავად? რანაირად მელაპარაკე? ვინ ხართ თქვენ? და შენ ვინ ხარ? მე? ხო. გინდა ეხლა ქსივა აგაფარო სახეზე? ქსივა მაფარი აი აქ არის ბიჭო. თქვენ ვაფშე სად მუშაობთ? ვინა ხართ ე? და შენ? აუ ერთმანეთს დააყრიან ეხა რა სიძახი? როგორ? შენ ვინ ხარ მეთქი? მე ვინ? შენ დააჯექე. ხო, მოიცა, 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 ხელი, ხელი. შენ უკან შენ ჩაწი. მე ვინა ვარ ბიჭო? უკან ბიჭო რა ხდება? ხო. აი ერთი ესეთი, უკვე მივაგდე პროჭივი. აი ამას მიხედავ შენ, როგორც მოვილაპარაკეთ. ბიჭო, სტოლი მე ჩემი მაქვს, არ მჭირდება, მაგრამ მოიცადე ერთი წუთი რა. ჩემი ძმა, შენ გარაში ეს როლე ვისაც გინდა, ტო? მომისმინე ძმაო, აქ ერთი ტყვია რო გავარდეს, ვაფშე ყველას დაგვიჭერენ. 100-დან 500 ბოზია, თორე ამას სადაც გინდა ეხლავე სასაფლაოზე. სადაც გინდა, როცა გინდა და სადაც გინდა იასნია მივხედავ მაშინ. იასნია ხო? მიხედე, ხო? მიხედე ძმაო. დააგდე აბა, მიდი მანახე რა შენ. დავაი, მიდი. ეხლა ვეტო. აბა რა უნდა მიდი ძმაო. ეხლა ვეტო. მიდი. შენ მომისმინე, დაწყნარდით რა მაგის დედას შევესი, დავსხდეთ და კაცურად ვიბაზროთ, ბიჭო. კაცურად არა, როგორ კაცობაზე როდიდან დაიწყე ლაპარაკი? ბიჭო! ბიჭო. შენ ვაფშე იცი ვის ჩემი ძმა, ბაზარი არა. ჩემი ძმა. ქურდს რო ესროლე, იცი? მე არ ვიცოდი. აუ, რამდენს ლაპარაკობთ ეხლა კაცი მოგიყვანე, ჩაგაბარე ცხვარებით, მიხედე ტო. მივხედავ ძმაო. კარგით, გეყოფათ ჩემი დედა. სიმღერებში რო იძახი, გესვრი-გესვრიო, მიდი და იმოქმედე, ბიჭო. შენ რა გონია რომ რა ვერ ვესრი, ეგრე გონია ბიჭო? აუ, რა ტრაქს აგვიწოლე? ჩემი ხარ ჩემი რა. ვახ, სროლა, ბიჭო. და იმათმა გარეთ ესროლეს ერთმანეთს. გაგვიშვეს მაგის დედა შევესი, ტო. იცოდე, მეორეჯერ ჰაერში აღარ გავისვენ. ეს რა მაგადრე ბიჭო, შენ მე ჭკუიდან არ გადამიყვანო, ბიჭო. ეს რა გააკეთე ბიჭო, ა? შენ გონია მე იარაღი არ აქვს. დაწყნარდი, ტო რა ხდება? შენ დიდხანს საქმეზე ვარ მე. შენ ჩემი სახელი გამახსენე ცოტნე, ცოტნე, მოდი და მკორტნე ბიჭო. რაო ბიჭო? მაგა არ დედა მოტყუილს. ბოლო რა დაგემართა ტო? მე რა დღეში ხართ მაგის დედა შევესი? მაიცა ბიჭო, მაიცა. შენ დაპატიმრებული ხარ. ფეხი არ მოიცვა. ძეურატყობა მომაყენე. ბიჭო, საქმეზე ვარ დამაცადე მე. შენ ბიჭო რა ხდება? შენ სტოპ, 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 სტოპ! შენ ზაკა არა ხარ ბიჭო, ა? რა ზაკა, ზაკას დედასაც შევეცი ვაფშე. ზაკა. მაჩუქე, მაჩუქე რა ფტორით არის ძმა, რა ხდება? დავაი, ნელა ჩემი ნელა, ტო. 2 4 1 2 3 4. გაჩერე, სტოპ, სტოპ, სტოპ. გოგოლაური რა გჭირს? ცეკვა არ არის მარტო შვილო მოძრაობა, ცეკვა არის ემოცია, ხასიათი. ძალიან გთხოვ რა. სუხი შვილების რეკლამა გაგვიზრეთ უკვე თუ რა ხდება ძმა? იაშვილი, მაჩვენე ხელი. მაჩვენე. მეტი სინაზე, მეტი ქალურობა, მეტი აი ეს კდემა, ქართული სული, ქართველი ქალი უნდა დამანახოთ. გესმით? დოლი, მოვემზადეთ. 2 4 ი. წავიდა. კარგია. აა, პროჭა. კარგია, ქალური ხასიათი, სინაზე. სტოპ! შეისვენეთ, იაშვილი იმეცადები. იაშვილი იმეცადელი. კიკნაძეები ლო. ცეკვას ასწავლი ძმაო? ცეკვას ვასწავლი კი არა ბიჭო, ჯანმრთელობის ცნობებში ჩაიხედე? არა, რა იყო რო? არა, ჩაიხედე. რო ჩამოიხედე, რას გავიგებდი, ექიმი კი არა ვარ ძმაო. ბიჭო, დღე-დღეზე გაიტრუპება ხუთივე ისეთ დღეში აქვთ ორგანოები. საიდან მომითრია ეს ბომჟები? რას იძახითო? გეფიცებითო? აი თუ მცოდნოდა? აი პროჭე ვიყო რა. მოკლედ, თითოში მიიღებ ნახევარს. ბაზარი არ არის ძმაო ეხლა ხო იცი ისედაც ფულზე ლაპარაკი მე მაგრა მეუხერხულება ის ტიპი არა ვარ რა ხო აზი ხა შენთან ვაჭრობა დავიწყო რა მე რა. და მეორე, იქ რო ჩახვალ ფრთხილად იყავი, ხო იცი უდაბნოდან აღმოვლია. ვიცი თო პირველად კი არ მივდივარ. სულ ცეკვა ცეკვით უნდა ჩავიყვანო რა. კაი, შევედი. დღეს საქველმოქმედო ღონისძიება გვაქვს. თუ რამე გაგიჭირდა WhatsApp-ზე მომწერე. WhatsApp-ზე. ბაზარი არ არის თო. აუ შენადა მომისმინე. WhatsApp-ზე მოგწერო რა, თანამშრომლის ცოლი ხარ, კაი. ბომბას გავი. საიდანღაც გავიგე ეგ ფრაზა. მე დოლე ხო არ გჭირდება ე? მაგარი ბიჭი ვიცი, აი დოლზე უბერავს ძალიან მაგრა რა. მე დოლე ხო არ გჭირდება? ბიჭო. შენ მე მართლა ცეკვის მასწავლებელი ხო არ გგონივარ ე? არა თო. რა მაგრადო ჩაწოლილ ხარ, ხაჭო, აქ ვერ უნდა გიპოვოს თო. ხო ხარ განაბურად, ჩემი ძმა? განაბურად, განსაკუთრებით წნევის აპარატით. რა, შეცვალა იმ ნაბოზვარმა ჩვენება თუ არა? ბიჭო, რა შეცვალა, ნახევრად ტრუპი რომ მომითრიეთ აქ. რა იყო, რა მოხდა თო? რა მოხდა და რაც იმ ბიჭებმა ფული გამომიგზავნეს, ნახევარი იმის მკურნალობაში წავიდა და ნახევარი იმ შტერი ჯანოს იმაში რა ქვია? გირაოში. გირაოში. რატო თო, რა მოხდა? გისმენ? გისმენ? ჩვენების შეცვლა მინდა. იცი, ამ ბოლო დროს აი ამ ყურში ცოტა ცუდად მესმის და იქნებ გამიმეორო. აუ რა თესლი კაცია ეს პოლიციელი, რა მაგრა თამაშობს. ჩვენების შეცვლა მინდა. როგორ? არ ვიცი არაფერი, ნაკოლი არავის არ მოუცია და არ ვიცნობ არავის. არ ვიცი. ბიჭო. როგორ ათამაშებ ტრაკს? როგორ ათამაშებ ტრაკს? რა ტრაკს ვათამაშებ? რა ტრაკს? აუ ძალიან თესლი კაცია ძმა. ძალიან მაგრა თამაშობს. ისე ვინ გაგალამაზა? არავინ, კარს მევარტყე თავი. კარს. თქვენ რა გადამიყონო? აი მე გეხვეწები რა, ისედაც თვილი შერყევა მაქვს. ვინ გითხრა ჩვენება შეცვალეო, ბიჭო? აი მე თვალი რო გავახილე ბაგაჟნიკში ვიჯექი. დაისე! და ვიღაცამ თქვა საკავარ კერვალიშვილი ვარ, არ ვიცი. კერვალიშვილი? ხო. გაგინო დედმამიშვილი? გაგინო დედმამიშვილი. ყველაფერზე რო რითმავს რა კაცია. ვაიმე. PvP ბათლზე გავუშვით ძმა. აქ რა უნდა ამ სერიალში? გაგინო დედმამიშვილი? გასაგებია. ესე იგი იმან გითხრა. იმაში ჩხუბშიც რო ეგ გააძრო, რა ქვიაო? რაღაცაო და მაგაზეც რო გაურიტმა. აუ რა კაცია. ჩვენება შეცვალეო. არა? არა. ბიჭო, შენ მე არა. ხაჩო. ხაჩო. რაო? შეცვალეო. არა? არა. ბიჭო, შენ მე არა. ხაჩო. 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 არ გინდა რომ დამკაჩო, ჰა? Italiano ferro. აუ რა მაგარი ეხლა გავალ და გავიგებ. ვინ არის ეს ზაკა კერვალიშვილი? აი მერე ჩვენი საუბრები გაგრძელდება. ვა, კაროჩე რას აპირებთო? დავალაგე. აუ ისევ ტარანტინოს კადრები. აი ეს კადრი ძალიან მომწონს, აი. კაროჩე რას აპირებთო? დავალაგე უკვე. გადავალ ჩემი საზღვარზე და ესე წავალ რა. იასნია, ხაჩო, მგელი ხარ, მგელი ჩემი ძმა ხარ. ბიჭო, რაღაცის საქმის ყურში მინდა ჩაგაყენო. ის ტარასა რო არის, ჩემისა, ბიჭო, მოვიდა უბანში და ისეთები აკეთა, გადამრია, ბოზიშვილი ვიყო, თო. რა გამიტრაკე მაგ ტარასათი საქმე, რაც გინდა ის უქენი რა, ე? ხო? ეხლა მომისმინე. ბილეთები მაქვს აღებული და მივდივარ ბიჭებთან. იმ ბიჭებთან? იმ ბიჭებთან უნდა მივდიოდე, თო? იგვარე, ჩემი ძმა. ხო რა, всё. მელოდებიან საბერძნეთში. როგორც იქნა. შეკრებილები არიან ბიჭები და უნდა ვნახო. აა, გილოცავ, განაბო, შენ შემოგევლე, გილოცავ. გაგიმარჯოს, ჩემი ძმა. ბიჭო, არ დალიო ეგ, ჩემი ზაპასნოი პროტეზი მანდ არ იყოს. ეს არის? ეგ არის, ეგ. მაჯუნა შენ. რაღო, ბიჭო, მაჯუნე, იმენა გვიშველე, თო. უძებესი ხარ იმენა, ძუძუ. მაგარი კაცი. აუ რა კაი კამერებით იღებენ, აი. უძებესი ხარ იმენა, ძუძუ. მაგარი კაცი. რაც გინდა მთხოვე და გაჩუქებ შენ გრძნობას. აქეთ გაჩუქებ თუ გინდა. ნახე რა გაჯიმული არის ბიჭო. შენ რა მანქანა დაუთრე იმას შეხედე, რა იყო ესეთი რა გამდიდრდი ბიჭო. რა იყო შეგუტყანით მაგ. ტანკია იმე. ყუია მხვევია ყავს ეგ რა არის? გუშინ ოთხი ლომი მაჩუქეს. ოთხი ლომი. აუ, ეგ შენი ლომი გადამარტყი აგერ ბიჭო, ნორმალურად მითხარი რა გაჩუქეს, თო? რა მაჩუქეს და ბევრი ფულები მაჩუქეს. ბევრი ფულები. ნახე ნახე ბიჭო. თქვენ ამერიკაში მიდიხართ ფულის საშოვნელად, აგერ ფუშაულობს ფულს. აა ბიჭო, ჩამოვალ იცოდე სამ თვეში აქა ვართ ბიჭო. რომის ვინმემ თუ გაგიტრაკა, ეგრევე დამირეკე ბიჭო, გაიგე? იასნია ბიჭო, ეგრევე, სიაზე ვარ სულ დაგჭირდა ხო ის გაქვს ჩემი ინსტაგრამი. ბიჭო, ჩამოვალ და ხო იცი ვივარჯიშებთ მაგრად. კი ძმებო, მაგრამ მიყვარხართ ძალიან. აი წავედი. აბა თქვენ იცით. არა, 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 დამწვარი ვარ, ტო. მოდი. აი გამოდი მერე რო არ შეგიძლია, გადი, დავაი. არ ვაკოცო კაცო. აბა შენ იცი ძმაო, ჭკვიანად ეხლა. მაგრად გვიყვარხარ, ხო იცი? წამო, წამო. ბიჭო, მაჩუქე მომისმინე ახლა, მენტებმა თუ დაგიბარეს, ან მოვიდნენ, მოვლენ იცოდე. უთხარი იარაღები დამადეს ხო, ძალით ჩამსვეს, გაიგე? და სადმე მოიფიქრე ანტიდუპი ან ჩუღურეთის მეტროსთან ჩამოხტნენ თქო და მეტროში ჩავიდნენ თქო, აი ეგრე, გაიგე? აბა მაგრად. აბა შენ იცი, ჯანზე დაგხვდით. და ეხა უცებ ერთი წამი. ყველაზე დიდი პლოტ ტვისტი. აი ეხლა დამარტყა თავში. პროსტა წარმოიდგინეთ ესე რო ყოფილიყო. ანუ არ იქნება, მაგრამ აი პროსტა წარმოიდგინეთ ყველაზე დიდი პლოტ ტვისტი ესენი რომ მიდიან და აი ამ მაჩუქედან უცებ სახეს რო ასწორებს და შევიდნენ აეროპორტშიო. აი ეგ რო თქვას, აი ხო გამოვყლევდები. ჩემო მეგობრებო, მე ახლა ვიმყოფები თბილისის აეროპორტში. აა არა, არა, ნუ დებილია ხო. მე მეგონა რომ იმენა ნორმალური აღმოჩნდება და არა, აი ჩემო მეგობრებო, აი იმენა სახეს გაასწორებს და გადასცემს რაც იცით რომ შევიდნენ აეროპორტშიო, ან რაღაცა ეგეთი, აი პიზდეცი იქნებოდა ეგ. ეგ ყველაზე დედის პლოტ ტვისტი იქნებოდა. მაგრამ ძალიან აი პროსტა მე რო სცენარისტი ყოფილიყავი, მაგას გავაკეთებდი. მაჩუქე რო ტოლიკა იყოს, წარმოიდგინე, ან რაღაცა ეგეთი ხო აზე ხარ. მაგრამ ის რა ვჩიტირის ამბავი მაინც ვერ გავიგე. ჩემს საუკეთესო მეგობრებს ამერიკაში, რომლებიც ამერიკაში მიდიან ჩუმად, ჩერეზ მექსიკით. წეღან პოლიცია უპირებდა დაჭერას და მე გადავარჩინე. მე გადავარჩინე. მაგრამ წეღან ლადო მეუბნებოდა მენტებს არაფერი უთხრაო, არაფერიო. ხო და ჩემო გამომწერებო, მენტებს არაფერი უთხრათ აქ რომ მოვიყვანე, არაფერი. ისე რო დარჩენილიყავი, კაი საქმე წამოვიწყე და რაღაცაში ჩაგრთავდი. აუ რა კაი კადრია, რა კარგი განათება, რა კარგი კომპოზიცია. აუ, მე ძალიან მომწონს ეს კადრი, თან ჩემი საყვარელი ფერებია ეს ვარდისფერი, იასამნისფერი, რაღაც ძალიან კარგია. გაიხარე ისედაც ვალში ვარ შენთან. კაი თუ ძმა ხარ. რა ვალში ხარ? არაფერი ვალში არ ხარ. ვატო დარჩი რა, არ გინდა რა, შენც მადლობა რომ დაგიჯერე. მომიყვანე დათო რა. და ყველაფრისთვის მადლობა. ესე იგი მიდიხარ. აი ეხლა პროსტა რო შემთხვევით წამოცდეს, აკაკის ნაცვლად გურამიო რო თქვას. და მერე აღმოჩნდეს, რომ ამ აკაკის, რომელიც ბრჭყალებში პიდარასტია და რომელიც ამ ელენესთან დვიჟენიობს, რომ ის გურამი იყოს, ვიზეც არის საუბარი, შეიძლება გამოვყლევდე. მაგრამ ეგრე არ იქნება, უეჭველი ვიცი. მაგრამ ეგეც ძალიან მაგარი პლოტ ტვისტი იქნებოდა. საერთოდ არა, რომ ჩამოვედი, მაგასაც მაგრა ვნალობ რა. აი ძმაო. შენი საქმის შენ იცი. შენ იცი. ამერიკა, ამერიკა. ეს ქოლგარა ტაქსში სათხრელად გვილა. ეხა იქვე დაიჭერენ ხო ყველას? დაგჭირდება. ხო? ჩანთები არა გაქვთ ბიჭო? ბიჭო, ხო გითხარი, დაგვრჩა მეთქი, თო ხო მოგიყევით წე. ბიჭო, აციპლენიაში მოვღევი, ძლივს გამოვას რა ჩანთები არა. კი მაგარი დაბნეული. არ გვისმენდა ესე იგი ეს. აბა, მზათა ვართ ეხლა ამერიკული ოცნების ასასრულებლად. მე კი. აჰა. გამაგებინე სად მიდივარ? ბიჭო, ხო ვილაპარაკეთ, არა? ჯერ ჩავდივართ ლიბიაში, მერე შტატებში. არა, აქ სად მივდივართ? აი ეს სად? აი, პირდაპირ. წავიდეთ პირდაპირ. ამერიკისკენ. წავედით. დავაი. ერთი წამი რა. აი მალე რა იყო? ჰა, გავაგვიანე, თქვი. რჩები რა. ე. რა? სად რჩები თო? რა რჩები, ბიჭო, ღადაო? არ ვღადაო. სად არ რჩები, თბილისში რჩები? ხო. რატო ჩაიჯვი? ხო. ნუ ესე გადავწყვიტე რა, რჩები. ბიჭო, იქ იმდენი ხალხი გველოდება თო რა, სად რჩები თო? ანუ აღარ მოდიხარ? ტვინი ვინ აგირია ძმაო? სერიოზულად ვიძახი ბიჭო? კი, გადაწყვეტილი ამბავია შენ ძმობას მისწავ. შენ ვაფშე აღარ შემიხმიანე ბიჭო. რას ქვია ბიჭო არ მოდიხარ, წარეჩე რა. ანუ აღარ მოდიხარ. აი დარჩეს. ჩლაიძე ხო? ხო. ჩლაიძე. მართლა ვინ აგირია ტვინი? აჰა, ჩლაიძე. ეგრე გადავწყვიტეთ ხო რა. ვა, კიო, კიო, კიო. ეს გაყოცო ჩემ. აა, ჩემი ძმა ხარ, ხო იცი? ჭკვიანად ბიჭო. მე ცოლი შენ, ამიჭკუით ბიჭო რა დაგირეკავთ რო ჩავალ. ხო. სიაზე ვარ სულ ბიჭო, ნებისმიერ დროს, ხო იცი ბატონო? მკვდარ ეგ. ვიცი. ბიჭო ხო? სწორი გადაწყვეტილებაა ჩემი აზრით, ძალიან დაბლული გადაწყვეტილებაა. რა მოხდა ტო? იმედია ყველაფერი კარგად იქნება. წავედი. დავაი ბატული. ძლივს იმენა ამათ არ აყვა. მადლობა სცენარისტს, რომ ამათ არ აყვა და თავის გზაზე წავიდა. აი იმენა ძალიან ბალელში ყოფვატოს ისევ. ეხა გაგრას მაგის გამო გადარჩება, იმიტომ რომ ამათ დაიჭერენ. Yes. ჯიგარო! ცენტრისკენ თუ მოდიხარ, მე ძვირს არ გამოგართმევ. და ეს დაასაქმებს ეხა და ეს დაასაქმებს ამას და ეს ანუ ამან უკვე ეს უკვე მიხვდა რომ ეს არ წავიდოდა და ეს ეხა მოუგვარებს და ისევ კაი ამბებში გაჩითავს როგორც პირველი სეზონის ბოლოს. აი რაღაცნაირად, აი გული ეხა არ მითხრათ რომ რაღაცა ყლეობა მოხდება. აუ ოღონდ გთხოვთ, ოღონდ ვატოს არა რა. გრძნობდა რომ დარჩებოდი რა. ხო, აი ესე გადავწყვიტე რა. ჯიგარი ხარ. სწორი გადაწყვეტილებაა ძმაო. ჯიგარი ხარ. რაო რას მეუბნებოდი რაში ჩაგთავო? დაჯექი მანქანაში წავიდეთ და გზაში ვილაპარაკოთ. დაჯექი. აუ დათო, რაღაც მინდა გკითხო რა, მთელი დღეა. ის შენი დიშვილი მართლა გეია? გეია მეთქი ბიჭო, ხო გითხარი რა გამიხურე საქმე. დაჯე რა. მომისმინე, ხო არ დაგევასა შენ ეგ. აი რა ის არის. დაჯე, დაჯე. არ ეტყობა. დაჯე მოგიყვები, რა საქმე წამოვიწყე, ნახე. ეს ჭედავს. აი ესენი მართლა ლიბიაში წავიდნენ. სად იპოვე ეგ ადგილი რო გადაიღო? ნელა, ნელა თო. არა სიგარა. აი, თავი დავანებო. აი ეგ ორა, ე. მოდი, მოდი, მოდი. ვაშ! ვახჩე. აბა, არ რჩე? ძუძუ, ხელი მომკიდე, მოდი. აი. აა, ხელი დამწვარი შენ. ნელა. აი მთას ხო ხედავთ, აი? მოდი. შენ აი ექითა მთა, აი. არა ბიჭო, ეგ არა. აი, აი ეს, აი ეგ არის, ეგ არის. კაროჩე, აქეთ აი მარცხენა მხარე რა. აი მაგას გადავალ თუ არა, ვსო ბიჭები მანდ არიან. აუ იქამდე რა ნო, წავედით, ტო დაგვიანდა, წამო, წამო. წამო, წამო ჩქარი. რა ბიჭებო ისე მაინც შევძელით რა. მექსიკო ფილტერი ხო? აუ დავიბრიძე. ბიჭო, შედი აბა ინტერნეტი იჭერსო. ნახე რა. აქ რა დაიჭერს ბიჭო. ცოტა ხანი დავისვენოთ რა. პროჭა! პროჭ! სულ ერთი პროჭ. ბიჭო. იჭერს? ხო. ნახე აბა ფეხბურთები. აა და ეხა იჭერს ბიჭო და ეხა უეჭველი იმის რა ქვია, პროვო რაღაცა პროვაიდერის რეკლამაა ხო? ხო არ დაიწყო შიში. რა დაიწყო? კი არა, ყველაფერი დამთავრდა ბიჭო, ორი დღეა მგონი გზაში ვარ. წავედი, წავედი. შევარდი მაშინ კრისტალში ბილეთში. აი, წავა, წავა, ბიჭო. რაც მალე შევდივარ, ტო. იქნება დავსვი შიში. ერთი კაი ამბავი მაინც გავიგე. მეორე ხელი გაქვს ზამთარში. ვიცი ფეხი შეშე. რა უნდა დავაპრედიქტო, ვერ დავაპრედიქტებ. აი რო ვერ ვაპრედიქტებ, აი ეგ მომწონს. გაიგე, როცა ვაპრედიქტებ და მარტივი დასაპრედიქტებელია და რაღაცა აი ისეთი თემაა და აი აქ ვერ არ ვიცი. წარმოდგენა არა მაქვს რა უნდა მოხდეს. აი ეგ მომწონს. აი ეგ მევასება რომ წარმოდგენა რო არა მაქვს რა ხდება. რა მოხდება. როჭა დაგველოდე. ბიჭო არ მოიქესტოს ხო? რა არ ვიცი, წარმოდგენა არა მაქვს. ნელა, ნელა, ნელა. აუ, მე ბიჭო მან მე აქ არ ჩამოვალ ყველაზე. არ ჩამოვალ. ჩემი hot take-ი არის ის, რომ იმას, რა ქვია, აკაკის ქვია რეალურად გურამა და პიდარასტი არ არის. დალში არ ვიცი. დალში მართლა არ ვიცი, ანუ ამათ ეხლა დაიჭერენ და არ ვიცი, რას უზავენ. ბიჭო, ვაფშე მე რო არ ყოლოდით რა გეშველებოდათ? აუ, აუ. ცოტა მოდი, მოდი, შვილო, რა ცოტა ცდა დაეძრათ ამერიკელ რეპერებს. ზუკა ერთ წელიწადში თუ აი ორი ბაითი არ დავიცრიო, აგერ ნახე რა. ჯერ ორი ბაითი უნდა წავიღოთ, შვილო და ის მერე რო გადაწერილია ზემოდან ლო. და ერთი წელი ტო. სამი თვე მაცადეთ და ყველა ამერიკელი ტოპნაშა ჩემი იქნება. და არა მარტო ამერიკელი. აუ გეჩინია შვილო. ეგ მეკელებს ხარ ხო მაგარი ხარ. ხო? აუ რა ძუძუებია, პუერტორიკოელებს ბიჭო ესეთი. როჭა. ამბობენ პუერტორიკოელი ნაშების მაგრები არიან. ხო, კი, პუერტორიკოელი ის არის. ნაშები, ბიჭო, აქ ცოტა აქეთ იარეთ, რა გადავარ. ის რო არის რა? ბიჭო, ვეღარ მივედი? ატამან, მაიტა ეს ქოლგა რა, ეხა ჩვენი ჯერი აღარ მოვიდა. ცოტა აკურატნად ეს ხო იცი ძვირიანია. დავაი წავედით. ლადო, რას ამბობდი რა ორი ბაითიო? ჰოლივუდს კი ორი ბაითია წასაღები, ძმაო, ნაკოლი მაქვს თავის ატმიჩკებით და ყველაფრით. მოიცა, საიდან? საიდან და სვიაზები, ძმაო, სვიაზები, ხაჩო რამე ამბავი. დაიბრიდება ეხა პროჭა. პროჭა დაიბრიდება, ხო, უეჭველი, რაღაცა მოხდება ეხა. ე ბიჭო, წამოდით, დაღამდა, ტო. თუ არა? ეს რა არის, ძმა? ეს დუეინ ჯონსონი ვინ არის? ეს დუეინ ჯონსონი ვინ არის, ძმა? გიხვეწები? ეს AI-ით გაკეთებულია, ხო? აუ, არა, AI-ს. AI-ს მე არ მივესალმები, ძმაო. არანაირად ფილმებში, ანიმაციაში, ანიმეში, არტში, ნებისმიერ სახეობაში არტის AI-ს მე არ ვემხრობი. ძალიან დიდი ელ უსაშველოებს იმის გამო, რომ AI-ს იყენებენ. ძალიან დიდი ელ. ვინ დიზელი არა, დუეინ ჯონსონი არის, ძმა. ანუ ჩემი შეხედე. დუეინ ჯონსონი დახატა AI-მ, ძმა, ტატუები აკლია. არა, AI-ს მე არ ვემხრობი. ძალიან დიდი ელ. AI-ს გამო რა, აი, მაგრა არ გამისტორდა AI. ძალიან დიდი L, bro. რა მოხდა ტო? ე პროჭა სად არის? პროჭა სად? ე ბიჭო, პროჭა! პროჭა! პროჭა სად არის? პროჭა! რა პროჭის სუნი დგას ტო? რა პროჭის სუნი დგას? ძმა, მოპედს გაცვლი რა ვჩიტირიში, გაგიმატებ იასმი. ეშლება ნომერი ჩემი ძმა. არ ვყიდი არაფერს. რამე თბილისში. და ვისი რა ვჩიტირია ბოლო-ბოლო? არა, სერიალი L არ არის actually, მაგრამ აი ეგ L იყო ეხლა რა, ძალიან დიდი L იყო AI- ის გამოყენება. რამე სხვა მოეფიქრებინათ რაღაცას, არ ვიცი. ხორცი ეყიდათ მაღაზიაში და ამათ აი ძალიან ლამაზი იქნებოდა, ლამაზი რა, ძალიან თესლი კადრი იქნებოდა, რომ აი ეს იქიდან რო ყვირის, ნაღმის აი ეს აფეთქების კადრი და მერე ამათი კადრი რო დგანან უყურებენ მაგას და წითელი საღებავი და რაღაცა ხორცის ნაჭყლეტები და ტანსაცმლის ნაჭყლეტები რო მიფრინავდეს და ანუ აღარც პროჭას გამოჩენა აღარ მოგიწევს სერიალში. და აქ ანუ მთლიანი პროჭა მიფრინავდა და კამერას ტრაკით დაეჯახა, მაგრამ ხო ასე ანუ ბევრად უფრო აი რაღაცა. თესლ კადრებს იღებენ, რაღაცა იმებს იმაშვებოდნენ, რავი, ან კაი, თუ გადარჩა, მაშინ ტანსაცმელი და ქვიშა შეეყარათ აფეთქების შედეგად და მერე დაგლეჯილი ტანსაცმლით ყოფილიყო ან რაღაც ეგეთი რა. მაგრამ რავი, აი AI-ის გამოყენება ძალიან დიდი ელ არის ჩემი აზრით. არ ვემხრობი. ჩადე რა. საბერძნეთში იტო. ხო. ვაფშე დიდებდა. ნელა არ გატეხო რამე მე. აი ვაფშე ყველაფერი ჩავდეტო. აი ვაფშე ყველაფერი. ე რა აიღე ხმამაღალზე გააყენე. ა. ო ლადო. ხაჩო, როგორ ხარ ჩემი ძმა, შენ გენაცვალე. მაგრად. ძმაკაც, წასული მეგონე, შენ როგორა ხარ? წასული კი ვარ, მაგრამ გაკვეხებული ვარ სადღაც პროჩში, ბიჭო, მაგას მერე მოგიყვები, შენ არ წასულ ხარ. ეს საღამოს მივდივარ. ღმერთითია ჩემო. ხაჩო, რაღაც მაგარ შარში გავიჩით და შეგიძლია ძმა რამე. ეს კიდე მომავალია, კაროჩე, всё, ვერ გახდა. აწმყო ვერ გახდა ვერაფრით, ჩემი კაი. სადღაც გაჭედილი და საით წავიდე არ ვიცი. სტენდი. რა? ვერ გავიგე ჩემი ძმა. სტენდი, სტენდი. ცუდად ხარ ხაჩო? კარგად ხარ ჩემი ძმა, ვერ გავიგე თო? ვერა ვარ კარგად. კი, რა გავაკეთო, რა მოგიტანო, ტე? ბიჭო, ხომ მშვიდობაა, მიპასუხე არ ჩამომიყვანო მან. ე, შენ რა გაგვიტრაკე ბიჭო საქმე თო? აუ, გაუთიშავ ამას რა. ვის გაუთიშავ? ბიჭო, ცოტა ტონი აკონტროლე, თორე ეგენიც ეგრე რო ჩხუბობენ. ბიჭო, განაბია ცუდად თო? თავი დაგვანებე რა ე. ხო და მაგას გეკითხები, ბიჭო, მითხარი შენ ჩემისა რა ხდება? ხაჩო, რა? აუ, ამას გაუთიშავ რა, გეხვეწები რა ხაჩო რა. შენ კიდე ნორმალურად ამიხსენი, შენ ყლეო რა ხდება? კაცი როგორ არის ბიჭო, რამე ხო არ ჭირდება? საბერძნეთამდე ჩამაღწევინეთ რა თქვენი დედა მოვტყან. აუ. მაჩუქე? როგორ მიყვარხარ შენ იცი, ჰა? ჩემი ძმა ხარ. რამდენი წლის გახდი ბიჭო? რა გავიწყდა შეჩემა? ბიძი, მადლობა რა ყველაფრისთვის. ის ძალთვალა. იმედია მორჩება ეს ჩემი პრობლემები, თორე ეს ბოლო პერიოდი მგონია რომ მართლა ჯადო მაქვს გაკეთებული. ოთხის ბიჭო? აუ, კაი მაიცა, გადაიწვევი, გაეშვი, გაეშვი. როგორ მოგილოცო ეხა მე შენ, ჰა? რამ? მოისა, გამომართვეს დამიჭირე. მე გითხარ რაც უნდა გააკეთო. ხვალიდან შენ თავს ფიცავ, მართლა მივალ იმ კვეთებულის ლოცვებზე თუ რაც მითხარი რა. იქნებ რამე მეშველოს. ძალიან კარგ ზიდავ. ეშვი. მას იმენა cooked, всё. გასაგები, აღარ ვიტყვი აღარაფერს. ჯუქეს გაუმარჯოს! არის ეს? ეს რა არის ჩემი ეს რა დედის მუტელი მოვტყან ამათ რა ჭირს თუ კი უბანში ერთობა მთელი ისე დამთავრდა, რომ მესამე სეზონიც იქნება აშკარად. ხელი დაგეჭირათო. რატო დადეს იცი? იმიტომ რომ იმაზე დალიქეს, რა ქვია, Vimeo-ზე დალიქეს და ვიღაცეებს ხო გადმოწერილი ქონდათ და ასე შემდეგ და ბარემ მოდი დავდოთ, თორე აღარ გვეყოლება ნახვებიო რა, სავარაუდოდ ეგ მოხდა. მე და ჩემი უბნელები. ბიჭო, ძალიან კარგი იყო, ძალიან კარგი სერია იყო მართლა, ძალიან გამისწორდა. ერთადერთი ნუ უკვე რაზეც ვილაპარაკე, ნუ აი AI-ის გამოყენებას არ ვემხრობი, დაჟე ერთი კადრითაც კი თუ არის სერიალში AI, არ ვემხრობი რა, всё. მაგაზე ჩემი აზრი დავაფიქსირე, რომ დღეს თუ ერთი კადრი არის, ხვალ იქნება. ნახევარი სერია, ზეგ იქნება ხუთი სერია და მერე მთლიანად უკვე AI generated ფილმებზე და იმეებზე გადავალთ, რაც სასურველი არაა. და ანუ ხო, მაგაზე მეც აღარ ვილაპარაკებ, just ვიდეოსთვის მაგას ვიმეორებ რა. Other than that, ძალიან კაი იყო და ველოდები მარტო მესამე სეზონი რომ მოიხოდოს რა. ძალიან კარგი იყო. ძალიან კარგი. ანუ actually ბოლო სერია იყო ხო ეს? ხო, ნუ უსაშველოები ორი ისე დაიწერა რომ კი, იყო. მეტი არაფერი აღარც არის აქ და არა, ძალიან პირიქით ძალიან ლოგიკური იყო, რავი. Not bad. ერთადერთი ხო რა, რაც თქვი. არ იყო ცუდი, მაგრამ მეექვსე სერიას ვერ აჯობა. კომპოზიციით, ფერებით, ფერების კორექციით, ყველაფრით. ეხა სცენარზე, სცენარი ძალიან მაგარია თქო და რამე ვერ ვიტყვი, მაგრამ აი კომპოზიციით, გადაღებით და რაღაცა დონეა. ეგ ბაზარი არაა, აი ბევრი კადრი მომეწონა, იქ მარტო გაუმჯობესდება და გაუმჯობესდება მინდა მჯეროდეს მაგის. თუ AI-ს არ გამოიყენებენ, ძალიან ვაფშე ძალიან მაგარი იქნება. ო, ჰა, ხო არ შეგაცლევინე აზრი, რა გინდოდა ლოლ. ლოლ. როგორ გაილიქა, არ ვიცი, წარმოდგენა არ მაქვს. გაქვთ რამე იდეა როგორ გაილიქა? უი, შოპი გავჩეკოთ Valorant-ის.